ეგრეა. კუტა ბიჭი, ცოდნე გომერიძე. მე ყოველთვის ყველა აქციაზე, რაც არ უნდა ოპერატორების და ორგანიზებულები აქცია არ ვარ ოპერატორი, არ კამერას დავიჯერ, მივალ მანდაც, იმიტომ რომ მგონია რომ ერთმანეთის დანახვა ერთმანეთის არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ყველა ადამიანს ყოველთვის მოვუწოდებ, რომ ნუ სახლში ჯდომაზე უკეთესი ოპერატორების აქციას ელოდებით. იმის იქით განსაკუთრებულად ველოდები თუ არა, მე არ ველოდები, არ მგონია სალომე ზურაბიშვილის მიერ ან მის თან ქვეშ ჩამოყალიბებული პლატფორმიდან რაიმე ხარისხიანი გამოდგეს. მე მაგის იმედი ფიზიკურად არ გამაჩნია. ქიმიურად? არა, ეს ცოტა გამოფრიძლებულად. ბიჭო, ეს რაღაცა მოხდა ამაში რა. მოფერიანებულა ცოტა. ხო, რაღაცა ფსიქოლოგიური ძვრა, ხო, ფსიქოლოგიური ძვრა მოხდა. გარდატეხის ასაკი და ისეთი ტოტალურ ერექციას მიაღწია და ანუ დადის გაბრიგებული დადის რაო დაკაცდა რა. მობეზდა ონანიზმი მე მგონი. მობეზდა და მიხვდა რომ ეს არ არის სიამოვნების მწვერვალი, გაიგე და შეხედა, გაიხედა, გამოიხედა და აღარ უნდა რა, აღარ უნდა. აგერ.